მოდით ვნახოთ ნიკა მელიას კომენტარი, რომელიც ჩაწერილია რუსთაველის გამზირიდან. ერთ-ერთ საპროტესტო აქციაზე. ვნახოთ. წარმოიდგინეთ, ერთი წამით წარმოიდგინეთ ივანიშვილს ცალკბად მაინც თუ აქვს ნათქვამი, წარმოიდგინეთ, ერთი წამით წარმოიდგინეთ ივანიშვილს ცალკბად მაინც თუ აქვს ნათქვამი ყუბახიძისთვის. აი ესე, სხვა საკითხია რას ფიქრობს, მაგრამ ერთხელ მაინც თუ აქვს ნათქვამი ან გომელაურისთვის ან არ ვიცი ხარებასთვის პირობიდან, რომ იცი რა, მე თუ დავმარცხდი ბიჭო, მე ქვეყნიდან წავალ. აი დაშვებასაც არ უნდა აკეთებდეს აქედან, იცით რა. ყველამ შენიშნეთ ალბათ ბოლი. ხალხო გილოცავს, როგორც ჩანს ოპოზიციამ აირჩია ახალი ლიდერი, მელიას თავიდან თეთრი კვაბლი ამოვიდა. აი თქვენ როგორიათ ოპოზიცია არაფერს აკეთებს. ხედავთ რა დღეში ადამიანი. სავარაუდოდ ხელისუფლების გასტუმრების ათასნაირი ვერსიის დუღილი მიდის მის თავში და ამ დუღილიდან გამოწეული ორთქლი ազდის თავიდან. მელიას თავიდან აღმოცენებული ორთქლი ავა ჰაერში ძვირფასო მეგობრებო გაცივდება, წყლად გარდაიქმნება და ცოტა ხანში საქართველოში ნიკა მელია იწვიმებს. კაპ ესე ნიკა მელია რომ ყველასგან გამორჩეული იყო, ამას ხვდებოდი, მაგრამ რატომ იყო ეს? ამას ვერ ხვდებოდი. აი ახლა მივხვდი. სხვები ხომ ჩვეულებრივი ადამიანები არიან, ეს ოპოზიციონერები და ნიკა მელია არ არის უბრალო ადამიანი. ნიკა მელია არის მიძინებული ვულკანი. დიახ, მიძინებული ნიკანორი, ვულკანი ნიკანორი, რომელიც ამ ვიდეოს მიხედვით იღვიძებს და მტრისას თუ ამოხეთქა. წაგლეკავთ ყველას თქვენ, უსუსურებო თქვენ. ისე მელიას მინდა უსაყვედო, რომ ამ ხელა ოპოზიციური პარტიის ლიდერი ხარ. რა გაგიხდა ერთი პატარა გამწოვი რომ დააყენო თავთან? რომ გაიწოვოს ეს ორთქლი, რომ გაიწოვოს. ასეთ რომ გამოწევდა, რომ ირთვება თავისით. თავთან ესე იქნება, ამას გამოწევთ, პირდაპირ ორთქლი შედის ესე. იმიტომ რომ მაინც რუსთაველია და ეხლა საერთო სივრცეა და შენი ორთქლის ცხები რატო უნდა შეაწუხო ერთხელ? მოგლეთ მეგობრებო, ჩემზე ისე იმოქმედა ამ კადრებმა, რომ ჩემი მონოლოგი მინდა ლექსით დავასრულო, რომელიც ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს ნიკა მელიას მიუძღვენი. უთმოთავიდან ორთქლი აფრინდა. ყაბარდოს ველი გადაიარა, ისევ ახსნექი ინტერვიუსის დასიტყვებს ისვრი როგორც იარაღს. ოლიგარქს ლანძღავ აკაფებული ვეღარ აქ ხედავ ორთქლით იცლები, როგორც საძროხე ქვაფს ოხშივარი ნიკა მელიას ազდის ნისლები. მოდი გეძახი 1000 წლის მერე დამნაცროს ელვამ შერიტანისა, თავზე ორთქლი ხომ ნიშანი არის ახალ ლიდერთან პაემანისა.